Agrodazgovis saxmtipo programis taobaze sadazgo kompaniya Aldagi sakartvelos mashtabit aktivur sainformatsio kampaniyas akhortsielebs. Dges 3 aprils Tsalenjikhis munitsipalitetis zghvaias dasakhlebashi artsebul Agrogeorgias Tsalenjikhis ofishi sadazgo kompaniya Aldagis zugdidis ofisis khelmzghvaneli Georgi Khasia samegrelos regionis fermerebs shekhvda da Agrodazgovis ganakhlebuli programis shesakheb detaluri informatsia miatsoda. Proyektis parglebshi sadazgo kompaniya Aldagi samegrelos regionshi mqop fermerebs tkhilis, kaklis, tsitrusis da subtropikuli kulturebis, kivi, subtropikuli khurma, peikhoa dazgovas stavazobs. Aghnishnuli kulturebis dazgova shemdeg riskebs moitsavs: setqva, charbinaleki, karishkhali da qinva, kholot tsitrusis dazgovis shemtkhovashi. Amstikiuri movlenebis shedegad ganadgurebuli mosavlit damdgar nebismir zarals sadazgo kompaniya Aldagi anazghaurebs. Kompaniyas Agrodazgovis mimartulebit mravalzliani gamotsdileba aks. Aghsanishnavia rom am sakheobashi Aldags 3 millionam dollaris zarali aks anazghaurebuli. Agrodazgovis saxmtipo programas soplis meurneobis proyektebis martvis saagento akhortsielebs. Programis mizania kheli sheuqos kveqanashi soplis meurneobis sferos ganvitarebas da agrosektorshi sadazgo bazris damkvitrebas. Akhedan gamomdinare saxmtipo fermerebs daufinansebs sadazgo premiis did natsils 40-dan 60%-amde. Vetakhmebet, ratmonda vetakhmebet am programas, misaghebias programa zalyan karge da soplisatvis es aris gamosadege, ratmonda. თვითონ დაზღვა ჩვენთვის მოსაწონი არა, იმიტომ რომ ჩვენი გარემო პირობებიდან გამომდინარე, რაც სიტუაციაზე სხვა რეგიონს უშლის, ის ჩვენ რეგიონს არ უშლის და ამიტომ ჩვენთვის სხვა პრიოლოგია უფრო ამ ხრივ, ვიდრე ქარისა და იმის სიტუაცია. ამიტომ ჩვენთვის უკეთესი იყო ყინვა გვიან გაზაფხულის ყინვაზე იყოფილიყო დაზღვა, ან ერთობლად ყოფილიყო დაზღვა, ამ იმას მაშინ შეიძლება 80%-ზე აიღო მოეწერ ამ დაზღვას ხელი, მაგრამ ახლა ამ დაზღვა მარტო ქარის სიტუაცია ჩვენ მაინცდამაინც არ გვიშლის, სოფელ საჩინოს არ უშლის ქარი. წალენჯი ხა შეიძლება შეუშალო რაღაც მომენტით, ხო ქუშინ წინ რო იყო ქარი, მაგრამ საჩინოში არ ყოფილა ისეთი დაფიქსირებული, რომ მავნებელი ყოფილიყო თხილისთვის, ანუ მოსავლისთვის და ამიტომ ჩვენთვის უკეთესი იყო კომპლექსში ყოფილიყო ეს სიტუაცია, ეს დაზღვა, ვიდრე ინდივიდუალურ რაღაც მიმართულებით და ამიტომ ჯერჯერობით მეპირა და თავს ვიკავე და სხვები არ ვიცი. დღევანდელი შეხედვით თენი მიქაველები ყოფილი ვართ. Ეს შეიძლება თხილის დაზღვას, თხილის დაზღვა ეს არის აუცილებელი. ეს არ იყო ჩვენთან წამყვანი კულტურა, იყო წინარ ჩაი, ახლა არის თხილი 80%, 90% შემოსავლის მოსახლეობას თხილიდან აქვს. ფასებმაც მოიმატა. მაგრამ როგორც მთავრობა და ისა დაინტერესებული, ასევე ჩვენც ვარ დაინტერესებული იმით, რომ ჩვენთან არის წაყინვები, იცის ქარი, იცის წყალდიდობა, რასაც დიდი ზიანი მოაქვს ქრის პლანტაციისათვის. მთელი იმით ლაპარაკობთ, რომ დაბალ ვაკ ადგილებში შარშან დიდი რაოდენობით წალეკა, თხილი, მოსავალი წყალდიდობამ აგვისტოსში მოსულმა. მოდა შესაბამისად მოსავალი შარშან მესამედი იყო თხილის. მე ვეთანხმები პროგრამას, მიუხედავად იმისა ცოტა ამ ნაკლოვანებისა და ფიქრობ დავიზღვიო თავი და თანაც ურჩევ ჩემ სოფლელებს, რომ მათაც ასე გააკეთონ და არ არის ეს დიდი თანხა 171 დარი, თუ ფასი ასე წავიდა, ეს არის 17 კილო თხილი და მაგი პრობლემა არ არის. Sadazgo kompaniya Aldagis zugdidis ofisis khelmzghvanelis Georgi Khasias ganmartebit kompaniya Aldagi mikrosafinanso organizatsia Credostan da Sakartvelos Bank-tan tanamshomlobit fermerebs agrodazgovis polisebis shezenis moknil da gamartivebul skemas tavazobs fermerebs sashualeba edlevat sadazgo premiis sheghavatian pirobebshi dafinansebistvis mimarton Credos da Sakartvelos Bank-is nebismier filials mteli Sakartvelos mashtabit. Agrodazgovis სახელმწიფო პროგრამის განახლება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა გახლავს. ჩვენი სადაზღვო კომპანია Aldagi ამ მიმართულებით ძალიან დიდი გამოცდილებას ფლობს. ბოლო სამი წლის განმავლობაში სადაზღვო კომპანია Aldagi-მა აგროდაზღვის კუთხით
ფერმერი დაუნაზღაურა 3 მილიონი ლარი. Ჩვენ აქტიურად ჩართულები ვართ აგროდაზღვის სახელმწიფო პროგრამაში, არა მარტო პოლისების გაკეთების თვალსაზრისით, არამედ მისი ანაზღაურების კუთხითაც. Ჩვენი კომპანია ამ მხრივ ძირითადად კარგ სერვისს თავაზობს ჩვენს ფერმერებს. Ჩვენთან დაზღვეულები უფრო საიმედოდ არიან დაცულები, იმიტომ რომ ნებისმიერი სადაზღვო რისკის დადგომის შემთხვევაში ჩვენი სადაზღვო კომპანია დროულად მათ ამ ზარალს აუნაზღაურებს. Რაც შეეხება ამ პროგრამას, ჩვენ მაინც ორიენტირებული დასავლეთში, მაინც თხილზე ვართ და დღეს ვიმყოფებით წალენჯიხის რაიონში. Მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფო უფინანსებს 60% პრემიის, დანარჩენს თვითონ ფერმერი იხდის. ძირითადად მაინც ალდაგი არის ამ რეგიონში და ჩვენ მზად ვართ, რომ ყველა სახეს ამ აგროდაზღვევებზე აქტიურად ჩავერთოთ მთელი რეგიონის მასშტაბით.